მოგესალმებით, ჩემო ძვირფასო მაყურებლებო, მოხარული ვარ რომ ჩართეთ ჩემი მორიგი ვიდეო. დღეს სათაურიდან გამომდინარე, ალბათ უკვე მივხვდით რაც იქნება ვიდეოში. დღეს გავაკეთებთ ძალიან მაგარ დასაკვებს, რომელიც შეკვირდით თავის დროზე. ძველ გამომწერებს ვიცი რომ გახსოვთ, თქვი რომ ზაფხულისთვის ძალიან მაგარ დასაკვების რეცეპტს შემოგთავაზებ და დადგა ეს დღეც, მეგობრებო, რომ გაგიზიაროთ ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე ძალიან მაგარი დასაკვები, რომელიც მუშაობს როგორც თმაზე, ასევე მდინარეებზე და მუშაობს ძალიან ბევრ თევზზე. კონკრეტულად კი კობრისებრთა ოჯახს ძალიან უყვარს ეს დასაკვები და ამით შეგვიძლია დავიჭიროთ კარგი ზომის კარჩხანები, ასევე კობრი და ამურიც. ვისაც არ გაქვთ არხი გამოწერილი, თხოვნა მექნება რომ გამოიწეროთ არხი, მონიშნოთ ზარისღილა კი, რათა არ გამოტოვოთ მომავალი საინტერესო ვიდეოები. ეხლა კიდე მოდით ჩაუღრმავდეთ ამ რეცეპტს. დამოვიწყნა მეგობრებო, მეთქვა რომ ეს დასაკვები ჯდება ძალიან იაფი, არის ძალიან შედეგიანი და მისი მომზადებაც არც თუ ისე ძნელი არის და რა ვიცი, დავიწყოთ. ამ საოცარი დასაკვების მოსამზადებლად დაგვჭირდება 7 ინგრედიენტი, მეგობრებო. ერთ-ერთი მათგანი არის კოპტონის ფხვნილი, დაბლენდერებული მზესუმზირა, იგივე მეორე არის მანის ბურღული, მესამე არის ბარდა, მეოთხე არის ფეტვი, რასაც ვიყენებ ძირითადად ჩემს დასაკვებებში, მეხუთე გახლავთ ნიორი, ან ნივრის ფხვნილი. მე გირჩევთ რომ ნატურალური ნიორი გამოვიყენოთ, რადგან უფრო მეტად მძაფრი სუნი აქვს ვიდრე ფხვნილს. თუ ფხვნილი იქნება, ეგეც არ არის პრობლემა. მეექვსე ინგრედიენტი არის დაფშვნილი ორცხობილა და ასევე გვაქვს მეშვიდე ინგრედიენტიც, რომელსაც დავტოვებ საიდუმლოდ და მის შესახებ ძალიან მალე გაიგებთ. ვიდეოს ბოლოს აუცილებლად ნახავთ შედეგს ამ დასაკვების, რადგან ხვალე მივდივარ ძალკაში და ვაპირებ ვიდეოს გადაღებასაც. მეგობრებო, იმედია კარგი თევზჭერა გამოგვივა, კონკრეტულად მიზანმიმართულად ვითევზავებ კარჩხანაზე და იმედია დავიჭერთ კარგ ზომა კარჩხანას. ეს დასაკვები კარჩხანას ძალიან უყვარს, მეგობრებო, და სხვათა შორის კარგი ზომები მოდის ამ დასაკვებს. მოკლედ, ავიღოთ ბარდა, ერთი ჭიქა. თქვენ რამდენიც გაგიხარდებათ, პროპორციები უკვე თქვენ თვითონ განსაზღვრეთ, რადგან მე ხლა ვაკეთებ იმდენს, რომ ხვალე მეყოს, არც მეტი, არც ნაკლები. ეხლა ამას დავამატებთ წყალს დაახლოებით 1/2-მდე. დავამატე, როგორც გითხარით, ცივი წყალი. ეხლა ჩავრთავ მაქსიმალურ გაზზე. დაველოდოთ რომ წამოდუღდეს და გადავიდეთ შემდეგ ეტაპზე. ამას უნდა დაახლოებით 1 წუთი, აი სანამ წამოდუღდება, მაშინ იცის ხოლმე კაფის გაკეთება. და რა ვიცი, მაინც ჯობია მოვაძროთ, რომ მერე გაზი არ მოგვიხდეს გასაწმენდი და არ ვაწვალოთ ქალები. როდესაც წამოდუღდება ჩვენი ბარდა, დავაფარებთ თავსახურს და დაუწევთ გაზს. დაბალ გაზზე დავაცდით დაახლოებით კიდევ 10 წუთი. ჩვენი ბარდაც ამოდუღდა, მეგობრებო. ეხლა როგორც გითხარით, უნდა დავახუროთ თავსახური და დაუწიოთ გაზს. გავიდათ 15 წუთი, მეგობრებო. ჩვენი ბარდაც მოიხარშა. ეხლა ჩვენ უკვე შეგვიძლია დავამატოთ 1 ჭიქა ფეტვი. ბევრი იცნობს მას ფშენოს სახელით, ქართულად რომ თქვათ, ეს არის ფეტვი. დავამატოთ 1 ჭიქა ჩვენს მოხარშულ ბარდაში და დაველოდოთ დაახლოებით 12-13 წუთი, წამოვადუღოთ და მერე უკვე გადავიდეთ შემდეგ ეტაპზე. მეგობრებო, როდესაც ფეტვი შემოდის საქმეში, უნდა ვიყოთ ყურადღებით, რათა არ მიეკროს, არ დაიწვას და ასე შემდეგ. უნდა ურიოთ ხშირად და დაახლოებით დავველოდოთ, როგორც გითხარით, 12-13 წუთი. 12-13 წუთის შემდეგ შეგვიძლია უკვე გადავასხათ წყალი და მიღებული ჩვენი მასა ჩავყაროთ ვედროში და გავაზავოთ სხვა კომპონენტებთან. აი ესეთი სილამაზე გამოგვდის, მეგობრებო, და დარწმუნებული ვარ რომ ამაზე დიდ კარჩხანას დავიჭერთ და უარს არც ერთი თევზი არ იტყვის კობრისებრთა ოჯახიდან. ჩვენი ბარდა და ფეტვიც მოიხარშა, მეგობრებო, აი ესეთი სილამაზე გამოვიდა. ეხლა შეგვიძლია ეს ყველაფერი ჩავყაროთ ვედროში და გავაზავოთ შემდეგი კომპონენტები. ნახეთ რომ ვედროში სისვლელი არ იყოს, რადგან თუ წყალი მოხდება, შეიძლება დიდი ალბათობით ამჟავდეს, ამიტომ მოასუფთავეთ წინასწარ ვედრო რომ არ დატოვოთ შიგნით წყალი. ვამატებთ დაფშვნილ ორცხობილას. ვამატებ დაახლოებით 3 ჭიქა კოპტონს. კოპტონი არაზდროს არ იქნება ზედმეტი, მეგობრებო, არ ინერვიულოთ, დააყარეთ რამდენიც გინდათ. კოპტონის დამატების მერე მოურიოთ, მეგობრებო. მასის მორევის შემდეგ უკვე დავამატებ 1 ჭიქა მანის ბურღულს. უგეხსენებათ, კარჩხანას ძალიან უყვარს მანი და სატყუარათაც მარობთ ხოლმე მანის, როდესაც ვთევზაობ ტივტივაზე. შემდეგ უკვე ვამატებთ ან სამკბილ ნიორს, ან ნიურის ფხვნილს.
მე ვამჯობინებ სამ კბილიორს, რადგან არის უფრო ნატურალური და ამ სამ კბილს დავახეხავ ჩვენს მასას. აი ამ სახეხის მეშვეობით დავახეხავ სამ კბილიორს, როგორც გითხარით ახლა. აი ძალიან მაგრად იზიდავს ნიურის არომატი, მეგობრებო, კარჩხანას და სხვათა შორის კარგ ზომა კარჩხანებს. დროა გაგიმხილოთ საიდუმლო და განახოთ მეშვიდე ინგრედიენტი, რომელსაც ვიყენებ კონკრეტულად ამ დასაკვებში. ეს არის შაქრის ვარდისფერი პუდრა, რომელსაც გააჩნია მარწყვის არომატი, მეგობრებო, რაღაც თურქული არის აწერია კიდეც, მარწყვი და შაქრის პუდრა. რა ვიცი, მე ეს მოსინჯე და ძალიან მომეწონა, რადგან არომატიც აქვს ძალიან მაგარი, ამაზე მაგარი არომატიზატორი. რა ვიცი, რა უნდა იყოს, სითხეებს და რაღაცებს მირჩევნია ისევ ეს გავაზავო. არაფერი განსაკუთრებული, დავბოდიალოთ მაღაზიებში, სადაც სუნელები იყიდება, ესეთი რაღაცები რომ ხდება ხოლმე, ტესტავ და რა ვიცი. ამას ახლა გავაზავებთ ჩვენს ფაქტობრივად დამთავრებულ დასაკვებში და დაველოდებით ხვალინდელ დღეს და განახევთ პატარა შედეგსაც. ჩვენი დასაკვები წყალს საერთოდ არ საჭიროებს და თავისით იკვრება სათანადო მასა, რაც გვჭირდება თევზაობის დროს და თითის დაჭერის დროს იფშვნება ჩვეულებრივად. მოდით დავტესტოთ ჭიქაში, პატარა ესეთი ავიღოთ და ჩავაგდოთ ჭიქაში და ვნახოთ თუ რა რეაქცია აქვს წყალთან მიმართებაში. დავაკვირდეთ ჩვენს დასაკვებს, აი ამ წამს ჩავაგდე, დაიშალა. თევზი როდესაც დაიწყებს ჭამას, ყველაზე მთავარი რაც არის, შეხედეთ როგორ ნისლს ქმნის. აი ეს ის ნისლია ზუსტად, რაც თევზს აინტერესებს და მე მგონი წარმატებული თევზჭერა გვექნება ხოლმე. აბა წარმატებები ჩვენ. მეგობრებო, აი ესეთი ეგზემპლიარი გვაქვს დღეს.